დასავლეთიდან გადმოხვეწილი მუშაკაცი და მისი ცოლი თიხას ზელენ აგურების გამოსაწვავად. მათი პატარა გოგონა კი მდინარისკენ მიეშურება და ნაპირზე გაუთავებლად სმენს და ხეხავს პილენძის ქვაბებს და თიხის ქოთნებს. მზით დამწვარი ტიტლიკანა პატარა ბიჭი მიჰყვება დას და მერე ნაპირზე ზის მორჩილი, გამგონე, ჩუმი. როცა გოგონაში მბრუნდება, თავზე ადგას წყლისავსე სურა, ხელში უჭირავს გახეხილი სპილენძის ქვაბი, მეორე ხელი უმცროს ძმისთვის ჩაუკიდია და მოაბიჯებს მეოჯახე პატარა ქალი, თავის დედის შემწე პატარა. ერთხელ ბიჭუნა ნაპირზე იჯდა. შიშველი ფეხები მდინარეში ჰქონდა ჩაყრილი. მისი დაიკო წყალში იყო ჩაცუსქებული. მუჭი ცილას იღებდა და სპილენძის თუნქს აპრიალებდა. ნაპირზე კრავის ზოდა ბალახს. ბიჭუნას რომ მიუახლოვდა პატარა კრავმა, დაიბღავლა შეშინებულმა. შეკრთა ბიჭუნა, წამოხტა ფეხზე და დაიყვირა და მიატოვა თუნგი წყალში. პატიასკენ გამოეშურა, აიყვანა ერთ ხელში ძმა, მეორეში პატარა კრავი, მოაელერსა ორივეს ნაზად და ამით თითქოს სიყვარულის ერთი ძაფით შეაკავშირა ნაშიერი პირუტყვის და ადამიანის.